გაკვეთილის თემა არის ჰომოთეტია. ჰომოთეტია არის მსგავსება, ანუ მსგავსება არის სიბრტყის გარდაქმნა, ხოლო ჰომოთეტია არის მსგავსების გარდაქმნა. ჰომოთეტიისთვის მნიშვნელოვანია გქონდეს ჰომოთეტის ცენტრი და გაკოეფიციენტი, ანუ თუ მსგავსების თუ გვაქვს მსგავსების გაკოეფიციენტი, ჰომოთეტიაში კოეფიციენტიც გვაქვს მსგავსების, ასევე გვაქვს ჰომოთეტის ცენტრი. ანუ ჰომოთეტიის დროს მნიშვნელოვანია ფიგურების ურთიერთგანლაგება. ხოლო ყველა მსგავსი ფიგურები შეიძლება იყოს სხვადასხვა მდებარეობაში, მაგრამ ისინი შეიძლება არ იყოს ჰომოთეტიური ფიგურები. ფიგურების განლაგებას აქვს ესე იგი ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰომოთეტიის დროს. ანუ გვაქვს მოცემული ჰომოთეტის ცენტრი და შემდეგ წერტილი და მისი ანასახი, მისი ჰომოთეტიური წერტილი უნდა მდებარეობდეს ერთ წრფეზე. აი, ჰომოთეტის ცენტრი, საწყის წერტილი და მისი ჰომოთეტიური წერტილი მდებარეობენ ერთ წრფეზე. ამ შემთხვევაში გვაქვს ჰომოთეტია, როცა ABC სამკუთხედი ჰომოთეტიურად აისახა A1 B1 C1 სამკუთხედზე, ჰომოთეტის კოეფიციენტი არის 2. ცენტრი O, კოეფიციენტი 2. ანუ ეს ხოგურად როგორ ვთქვათ, OB მანძილი, რომ გავუმრავლოთ 2-ზე, უნდა იყოს OB1 მანძილი. ანუ OC1 უდრის 2-ჯერ OC. OA1 უდრის 2-ჯერ OA. შესაბამისად, გვერდებიც ესეთი კოეფიციენტით არის შეფარდება მასი A1 B1 შეფარდებული AB-სთან 2-ია. შესაბამისი გვერდებიც. როცა ჰომოთეტის ცენტრი OA და კოეფიციენტი უარყოფითია, მაშინ ფიგურა მდებარეობს საწინააღმდეგო ჰომოთეტის ცენტრის საწინააღმდეგო მხარეს. ანუ ისე 2-ჯერ გაიზარდა ჩვენი სიგრძეები, OB გახდა 2-ჯერ OB1. OC 2-ჯერ 2-ოცე, OC1 2-ოცე გახდა და OA1 არის 2-OA. როცა კოეფიციენტი 1-ის ტოლია, ჰომოთეტია არის უკვე მოძრაობა. მოძრაობა რას ნიშნავს? არა მსგავსი ფიგურები, არა თუ მსგავსი, უკვე ტოლი ფიგურები მივიღეთ, ხო? როცა კოეფიციენტი ამ შემთხვევაში -1 იყო, რა მოძრაობაა ეს? ეს არის ცენტრული სიმეტრია, ო ცენტრის მიმართ. ან და მეორეს შეიძლება იყოს ასევე მოძრაობა, მოგრუნება 180 გრადუსით, ან -180 გრადუსით. შეგახსენებთ, აი მოძრაობა რას ნიშნავს? მოძრაობა არის გადაადგილება. აი მოძრაობის გადაადგილების მთავარი მაგივრი სიტყვა არის ა მანძილები არიცვლება ორზე ერთის შორის, ანუ ფიგურა გადადის მის ტოლ ფიგურაში. აი ღერძული სიმეტრიის დროს, როცა განსაზღვრულია ეს ღერძი, გვაქვს სიმეტრიის ღერძი, ფიგურა გადადის მის ტოლ ფიგურაში. ცენტრული სიმეტრიის დროს გვაქვს მოცემული ცენტრი, ფიგურა მის ტოლ ფიგურაში გადავიდა. მობრუნების დროს ფიგურა მობრუნდა და ისევ ტოლ ფიგურაში გადავიდა და პარალელური გრატანის დროს მოცემული ვექტორით გადაადგილდა ყველა წერტილი. მივიღეთ ისევ ტოლი ფიგურა. ანუ მოძრაობა არის, როგორც ჰომოთეტია მოძრაობა გადაიქცევა, როცა კოეფიციენტი -1-ის ტოლია. ასე როცა კოეფიციენტი 1-ის ტოლია, ესე იგი ფიგურა ისახება თავის თავში იგივურად. ჰომოთეტია ცენტრით O და გაკოეფიციენტით და მეორე ჰომოთეტია O ცენტრით და ერთ შეფარდებული გაკოეფიციენტით არის ურთიერთშებრუნებული ჰომოთეტიები. შექცეული ჰომოთეტიებია. შემდეგ აქ მოცემულია, როცა გაკოეფიციენტი მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის. ანუ მოცემული იყო ABC და სამკუთხედი, ანუ მანძილი შემცირდა ეხლა კაჯერ, ამ შემთხვევაში ალბათ 3-ჯერ, ან არ ვიცი რამდენჯერ. მაგრამ კოეფიციენტი იყო მესა 0-სა და 1-ს შორის და ABC სამკუთხედი აისახა A1 B1 C1 სამკუთხედში. ჰომოთეტის ცენტრი შეიძლება იყოს ფიგურის შუაში, ამ შემთხვევაში 2-ჯერ შემცირდა. ჰომოთეტის ცენტრი იყო O და კოეფიციენტი ალბათ 1/2, ხო, ნახევარი არის ამისი. აი აქაც იგივე მდგომარეობა, ABC სამკუთხედი აისახა A1 B1 C1 სამკუთხედში. ჰომოთეტიური ფიგურები, რადგან ისინი არის მსგავსი ფიგურები, ამიტომ მსგავსი ფიგურების პერიმეტრების შეფარდება ჰომოთეტის კოეფიციენტის ტოლია, მსგავსების კოეფიციენტის ტოლია. ხოლო ნუ თუ უარყოფითია, მაშინ მოდულში იქნება გა. ხოლო ფართობების შეფარდება ტოლია კვაკა კვადრატის ტოლია. ახლა თვისებები რა აქვს ჰომოთეტიას? ჰომოთეტის დროს მონაკვეთი გადადის მის პარალელურ მონაკვეთში. თუ კადადებითია, თუ უარყოფითია, მონაკვეთი აისახება მის საწინააღმდეგო მხარეს, ჰომოთეტის საწინააღმდეგო მხარეს, ასევე პარალელურ მონაკვეთში. წრფე აისახება მის პარალელურ წრფეზე. თუ წრფე გადის სათავეზე, ცხადია ის აისახება თავის თავში ან მონაკვეთით. სხივი
თუ გადადებითია აისახება მის თანამიმართულ სხივში, ხოლო თუ გაუარყოფითია აისახება მის საწინააღმდეგოდ მიმართულ სხივში. თუ მდებარეობს ჰომოთეტის ცენტრის მეორე მხარეს. კუთხე აისახება მის თანამიმართულ კუთხეში, როცა თადებითია დადებითია გა, ხოლო როცა გაუარყოფითია აისახება საპირისპიროს მიმართულ კუთხეში. ხედავთ თქვენ ახლა? სამკუთხედი აისახება მის მსგავს სამკუთხედში, ამ შემთხვევაში მსგავსი სამკუთხედების თვისებიდან გამომდინარე, ყველა გვერდი პროპორციულია, შესაბამისი კუთხეები ტოლია. ეხლა განვიხილოთ რამდენიმე ამოცანა. რამდენიმე ამოცანა შევასრულოთ. იპოვეთ y+ax + b წრფის კოორდინატა სათავის მიმართ k^3 კოეფიციენტის მქონე ჰომოთეტით მიღებული წრფე თუ a^2 b^0. ნუ ჯერ ახლა შევასრულოთ, მოდით ახახოთ. y^2 წრფე, როცა ესე იგი a^2 b^0 იქნება y^2 2x, რა თქმა უნდა, 2x იქნება. ეს წრფე გადის სათავეში. აი ესე დაახლოებით ესე იქნება. ნუ ჰომოთეტის ცენტრზე გამავალი წრფე აისახება თავის თავში, ანუ ეს წრფე აისახება y^2 წრფეში ჰომოთეტით. შემდეგ, როცა a^2 0 და b^2 0, როცა a^0 მაშინ მივიღებთ y^2 წრფეს. y^2 წრფეს, ну სადღაც აქ იქნება ეს y^2 წრფე. ხოლო მისი ჰომოთეტიური წრფე იქნება ეს წერტილი აისახება ჰომოთეტიურად 0,6 წრფეში, იმიტომ რომ 3-ია კოეფიციენტი და წრფე იქნება ჰომოთეტიური ამაზე გამავალი პარალელური წრფე y^2 6 წრფე არის ჰომოთეტიური წრფე აი ამ წრფისა. შემდეგ მესამე, როცა a^2 2 b^2 2, როცა a^2 2 და b^2 2 იქნება y^2 2x + 2, ხო? ანუ ჩავსავთ y^2 2x + 2. ამისი პარალელური წრფე, რა თქმა უნდა, ჰომოთეტიური წრფე ამისი პარალელური წრფე უნდა იყოს. პარალელური წრფეების საკუთხო კოეფიციენტები ტოლია. ანუ ეს 2x-ია, იმისი y^2 2x-ია, ხოლო ეს წრფე რადგან კვეთს y^2 ხერხს 2 წერტილში, 0,2 წერტილის ჰომოთეტიური წერტილი, როგორც თქვით, არის 0,6 წერტილი, ანუ ეს წრფე კვეთს 6 წერტილში, 0,6 წერტილში და იქნება ეს წრფე ამის ჰომოთეტიური. შემდეგ იპოვეს წერტილი, რომელიც მიიღება a^4 წერტილისგან ორი გარდაქმნის კომპოზიციით, სათავის მიმართ 60°-იანი მობრუნებით და ჰომოთეტიით, რომლის კოეფიციენტია k^3 0.8. მოდი ეს ნახაზე შევასრულოთ. 0, თქვა აქ არის 0,4 წერტილი, ეს არის a, 4 არის წერტილი. ეს oa წერტილი 60°-ით მობრუნებისას მოხვდა აი აქ წერტილში a1, აქ არის ანუ 60°. და ეს სიგრძე გადმოვიდა ამ სიგრძე არის 4 ტოლი ესეც. და შემდეგ ჰომოთეტიით, რომლის კოეფიციენტია k^3 0.8, ცენტრი o. ანუ იქნება სადღაც აქ და ეს სიგრძე იქნება 4 ჯერ 0.8, ხო? აქედან აქამდე a^2 დავაწეროთ. და ჩვენ გვინდა ვიპოვოთ აი ეს x და y კოორდინატები. ეს თუ 4.0, ეს თუ 4.4 გამრავლებული 0.8-ზეა, ანუ ეს იქნება 3.2, ხოსია. ეს 60°-ია, აქ 30°-იანია, ამის პირდაპირმდებარე კათეტის ჰიპოთენუზის ნახევარი, ანუ 1.6 იქნება. ვიღეთ ცნობილი სამკუთხედი 60 და 30°-ით, ჰიპოთენუზა 3.2, ეს 1.6, კათეტი იქნება 3.2 გამრავლებული ფესვის 3 შეფარდებული 2-ზე, საერთოდ ცნობილი სამკუთხედი, ანუ იგივე 1.6 ფესვის 3-დან. ანუ მივიღეთ ჩვენი კოორდინატები არის 1.6 ფესვის 3-დან.